Ctilam Shvidobis Sakartvelo dres 6 octombrie uqrebt kurierss 8 saate. Sakartvelos premier-ministris oficialuri viziti Espanetshi grdzeldeba mrgvali magidis formatshi Irakli Gharibashvilis uqve hkonda komunikatsia partneri kveqnebis liderebtan. Mtavrobis metauri piradad esaubra Saprangetis prezidents Emmanuel Macrons, Germanis kanclers Olaf Scholz, Ungretis premier-ministrs Viktor Orbans, aseve Eurokomisiis prezidents da Eurokavshiris umaghles tsarmadgenel sagareo politikisa da usaptqobis საკითხებში ჯოზეფ ბორელს. Ირაკლი ხარიბაშვილის განცხადებით ევროპული პოლიტიკური გაერთიანების რიგით მესამე სამიტი კიდევ ერთი შესაძლებლობაა ქართულმა მხარემ პარტნიორებს განუმარტოს თუ რატომ არის აუცილებელი საქართველოს დამსახურებული სტატუსი მიიღოს. საქართველოს პრემიერ-მინისტრის გზავნილის ადრესატი ევროკავშირის 27 ქვეყნის ლიდერი იყო. Ირაკლი ხარიბაშვილის განმარტებით მან ყველა ევროპელი ლიდერისგან მიიღო დასტური იმის თაობაზე, რომ ისინი მხარს დაუჭერენ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას. Mă მქონდა მნიშვნელოვანი ორმხრივი შეხვედრებიც ევროპელ ლიდერებთან, მე მათ ანალოგიურად მივაწოდე ინფორმაცია აი ამ მიღწეულ პროგრესზე და მათაც მათგან მივიღე, ყველა ევროპელ ლიდერისგან მივიღე დასტური იმის თაობაზე, რომ ისინი მხარს დაუჭერენ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას. Ასევე უთხარი, რომ თუ სტატუსი ქვეყანა არ მიიღებს, ეს იქნება აბსოლუტურად გაუგებარი. Ეს იქნება შეურაცხყოფა ჩვენი ქართველი ხალხის. Ეს იქნება დაუმსახურებელი, ასე ვთქვათ, მორიგი მცდელობა, რომ ქვეყანა არ ვიცი ან დაჩაგრონ უსამართლოდ მოექცნენ და მოეპყრან. Ეს იქნება აბსოლუტურად მიუღებელი და რაც თავარია ბოლო მესეჯი, რაც მე მათ უთხარი, რომ ეს იქნება პირდაპირი გზავნილი თუნდაც იგივე რუსეთისთვის და სხვა ქვეყნების, ზოგადად რეგიონისთვის, ან იგივე იმ ქვეყნების, რომლებიც ცდილობენ რომ დაახლოვდნენ ევროკავშირთან. გაფართოებაზე ვისაუბრებთ მეორე შეხვედრაზე. Ჩვენ უნდა დაუცადოთ კომისიის შეფასებას. Ჩვენ ვერ ვისაუბრებთ იმაზე, თუ რა სიტყვის კომისია. საქართველოში ჩემი ვიზიტი კარგი იყო, ამან ძლიერი ბიძგი მისცა მოვლენათა განვითარებას. ოპტიმისტურად ვარ განწყობილი. 10 კანდიდატს უნდა შევხვდეთ და ვესაუბროთ. Არიან ისინი, ვინც ჯერ კიდევ არ არიან კანდიდატები. ისინიც უნდა გავითვალისწინოთ. Ეს არის რეცეპტი ევროპული საზოგადოების. Ლიდერების დონეზე განვიხილავთ ყველა იმ საკითხს, რაც გაფართოებას ეხება. Mă ჩორის საქართველოსაც. Ჩემი გზავნილი ქართული ხალხის ადმის შემდეგია. Გაატარეთ რეფორმები ქვეყანაში. Უზრუნველყავით რომ ქვეყანა ევროპულ სტანდარტებს დაუახლოვდეს. Საუბარია ეკონომიკურ რეფორმებზე, ბრძოლაზე სამართლიანობისთვის. Ეს სწორედ ის მთავარი პრიორიტეტებია. Საქართველოს პრემიერ-მინისტრმა შეხვედრა გამართა ევროკომისიის პრეზიდენტთან. Მთავრობის მეთაურმა ურსულა ფონ დერ ლაიენს ინფორმაცია მიაწოდა 12 რეკომენდაციის შესრულებასთან დაკავშირებით. პრემიერ-მინისტრმა ევროკომისიის პრეზიდენტს განუმარტა, რომ ხელისუფლების მხრიდან რეკომენდაციების ძირითადი ნაწილი უკვე შესრულებულია. Ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით მან პარტნიორებს კიდევ ერთხელ აუხსნა, რომ სტატუსის მინიჭება საქართველოში პოლარიზაციას მნიშვნელოვნად შეამცირებს. Ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, ურსულა ფონ დერ ლაიენმა აღნიშნა, რომ მაქსიმუმს გააკეთებს, რათა ამ პროცესში საქართველოს პროგრესი ადეკვატურად დაფასდეს. Ჰქონდა ძალიან პოზიტიური შეხვედრა ხალბატონ ურსულა ფონ დერ ლაიენთან, ევროკომისიის პრეზიდენტთან, რომელსაც მე მივაწოდე ინფორმაცია ამ 12 რეკომენდაციის შესრულების თაობაზე. ხალბატონმა ურსულამ გვითხრა, რომ ისინი პოზიტიურად დაფასებენ ზოგადად იმ პროგრესს, რომელიც ჩვენმა ქვეყანამ მიაღწია. Ასევე რა თქმა უნდა მისი მხრიდან მოწოდება იყო, რომ ეს რეფორმები უნდა გაგრძელდეს, უნდა მივიყვანოთ ბოლომდე. Მე მას უთხარი, რომ რა თქმა უნდა ჩვენი მთელი გუნდი ხელისუფლება არის სრულად მობილიზებული და ჩვენ ვართ ვალდებული და სრული, ასე ვთქვათ, თანხმედრა გვაქვს, რომ ეს პროცესი მივა ბოლომდე. Მე მას უთხარი, რომ ამ რეკომენდაციების ძირითადი ნაწილი უკვე არის შესრულებული. Დარჩენილიც რამდენიმე რეკომენდაციის დაბოლოება, დასრულება, რომელთა ნაწილიც გაიგზავნა ვენეციის კომისიაში, იცით თქვენ. Ასევე ვუთხარი, რომ ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი, რის გამოც ასე ვთქვათ, პოლარიზაცია არის გაზრდილი, სწორედ არის აი ამ კანდიდატის სტატუსის საკითხი და მე მას ვუთხარი, რომ სტატუსის მინიჭება ავტომატურად, აი დრამატულად შეამცირებს, რომ ითქვენ, დააგდებს ამ პოლარიზაციის ხარისხს. Რაშიც ჩვენი ევროპელი ლიდერები გვეთანხმებიან. იცით, რომ სწორედ ჩვენი ხელმოცარული ოპოზიცია, რომელიც გადასული არის საბოტაჟის რეჟიმში, იმიტომ რომ მათ არაფერი სათქმელი არ აქვთ მთავრობის საწინააღმდეგოც არც ერთ თემაზე, არც ეკონომიკაზე, არც განვითარებაზე, არც დემოკრატიის ხარისხზე. Ერთადერთი, რის გამოც ისინი მანიპულირებენ
da speculații sau celebene, dezinformații sau celebene, te-au sopliuși de Europa și Macioris, aris candidatii status. Rațaris, tauidem bolum de herisupulebis, caketebul. Coela este reforma, aris cioinișe strulebul. Te-au pus să arăperi argaugetebi aia în proces. Isorgurs argaugetebi arăperi, calbaton prezidenți. Mie madlierii am inda gamuhatul calbatonii Ursula von der Leyen smimart. Romul Mats Guitharom, Maximus, Maximus Gagetevsro, am proces și adecvatura da pastes, s-a cartus progresi. Espanici cala Granada și Europul politicuri gaertiene bistrigit mesame summiti gushinga ixna. Schwada schwa sahalti po bisada Eurocapșuris Institut a bishalmtvanele bi ertmanit mrgvali magidis format și șeftan sadat Europis da partneri cu aknabis lideri ertat ertat monatiloba migo sa cartulus premier ministr mat. Discuții zi ertati zirita di tema regiuni susap tchoiba igo sadat urat gaba Ucraina și mim dinare omzega mahuda sa cartulus premier ministr magnișnarom șuidobișe nerciune ba sa cartulus și regiuni susap Europul politicuri gaertiene bismisa mesamitit ghesat gurdzolde ba monetilebi. Ahal Europul strategia zeim șeleben romelic musam zadebeli etapia mumdenuț lepși Europul kavshiris gafartoebistuis. Samitis esnat iligan sa kutrabit mishnolovania imkua knabistuis romlebis eurointegrațiis gzaziarian pirol rikshiki sa kartuelostuis romelic partnerebis gan konkretuli gadat zlatilebis molodinșia. Lidereb maertoblivi fotoc gadaihas. Nu discuția și monațiile urbane, sigur, vali magidis formati, dar s-a gândit și discuția și echeboda multilateralism, ASV, geostrategie, s-a gândit că în contextul și atcma unde ce un s-ar trebui să gândit în noi hilet, bunim brevia s-a gândit că echeboda Ucrainii Soms, dar mis gaulenevs regiunze, macioris, ce-un s-a regiunea și mintinare situația, dar bolodros ca mintar mulinevs, romelic echeba Azerbaijan de Somheț. Mi-a se ve mat mi-a văzut informația dres dilit, carcelul de informații stau baze, i citrom gahta sunt nobili rom ruse ti apirevs, cu care mesame bazis, sam hedro bazis, ce ne blubas, am știut și sazgo bazis, ce ne blubas. Ciuens teritoria ze, ciueni, atcum unde ne bartuz de gătili, ne bartuz gareșe, esaris ocupații ședegi, esaris ocupații gagrzele baratcum unde ciuna se aguiu cautam. Ucanul nu gădăți scotile bă spune primim, mă tu utcari romeschi de opru, ai oare să am situația. Trebuie să cânăm de blorganul și să așchelxodăm toalist leura angarish smoismenin. Deputatul din Parlament idan Levan Ioselian este cei care trebuie să se mela după cum zădă bineam butzmenten. Tab de cei care codexii așchelat mică butzle bazecii trebuie act partia girchist Europeșum răbursobist. Armat gen la bici am bobin romit leuri angarishi ziritadat ninolom jaria sacmenu bășe. Xebar aset Levan Ioselian tank avșiri arabs. Asta e o ahalie în bebi Android, tu scurieri, pierde pe rețea și îți hrasează de abundeba.